ერეკლე უკვე ცხრა თვეა რაც თბილისში ველოსიპედით დადის. ფიქრობს, რომ დედაქალაქში დაუსრულებელი ხერგილების ფონზე გადაადგილება ასე უფრო მოსახერხებელია და დროსაც ზოგავს. თუმცა ველომოყვარულები ყოველდღიურად ბევრ პრობლემას აწყდებიან. ერეკლე ამბობს, რომ ქალაქში არასაკმარისი ველობილიკებია. ამის გარდა ზოგჯერ თავად მოქალაქეებიც არ ითვალისწინებენ ერთმანეთის ინტერესს. სულ რამდენიმე წელია, რაც ქალაქში გამოჩნდა ველობილიკები, სადაც გამოჩნდა საწუხაროდ იქ მოქალაქეები მაინც ყურადღებას არ აქცევენ ველობილიკებს და ხშირად ხდება ხოლმე, რომ ავტომობილის მძღოლები გაუფრთხილებლად გადმოდიან ველოსიპედის ხაზზე და ქმნიან საავარიო მდგომარეობას. ურბანისტი გიორგი ბაბუნაშვილი ამბობს, რომ ქალაქში საგზაო სისტემა ისე უნდა იყოს მოწყობილი, რომ გადაადგილებისას ერთმანეთს ხელს არ უშლიდნენ ქვეითები, მოქალაქეები, რომლებიც ორბორბლიანი სატრანსპორტო საშუალებებით სარგებლობენ და ასევე ის ადამიანები, რომლებიც ავტომობილებით გადაადგილდებიან. ურბანისტებს მიაჩნიათ, რომ გაუმართავი საგზაო სისტემის, ასევე ზოგჯერ მოქალაქეთა დაბალი ცნობიერების გამო ხშირად იქმნება საავარიო სიტუაციები. ამ პრობლემას მოაგვარებს ეს არის რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურული გაუმჯობესება. აუცილებელია, რომ რაც შეიძლება მინიმალურ ვადებში დასრულდეს ველობილიკების ქსელის გამთლიანება. ჩვენ გვაქვს ველობილიკების ფრაგმენტები, მაგრამ ეს არ არის უწყვეტი ქსელი, ანუ უწყვეტი ქსელი როცა შეიკრება უკვე. იმის პრობლემა არ იქნება, რომ ამ ორბორბლიანმა ტრანსპორტმა იმოძრაოს მათთვის, ვთქვათ, ნაკლებად მიზანშეწონილ გზაზე. მეორე, ეს არის საკანონმდებლო ნორმატიული ბაზის დახვეწა. ამჟამად თბილისში ველობილიკი მხოლოდ რამდენიმე ქუჩაზეა მოწყობილი. თბილისის მერის სატრანსპორტო და ურბანული განვითარების საქალაქო სამსახურის უფროსი ამბობს, რომ მათი მიზანია ყველა ველობილიკი ერთმანეთს დაუკავშირდეს, რათა სისტემა უფრო გამართული იყოს. ვიქტორ წილოსანის თქმით, ყველა მოქალაქეს, იმის მიუხედავად თუ რომელი სატრანსპორტო საშუალებით სარგებლობს, გადაადგილების თანაბარი შესაძლებლობა უნდა ჰქონდეს, თუმცა თბილისში ჯერ ასე არ არის. გვაქვს ასევე უკავშირი იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხარვეზები არსებობს მათ შორის უსაფრთხოების კუთხით. სამწუხაროდ დღეს მდგომარეობით ხშირად გვხვდება ხოლმე იგივე ველობილიკებზე დაპარკინგებული ავტომობილები. ეს როცა მიიღებს ერთიან სახეს, ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან მკაცრი და შესაბამისი ზომები გვექნება. დედაქალაქში სულ უფრო მეტ მოქალაქეს სურს ეკოლოგიურ ტრანსპორტზე გადასვლა. ურბანისტები ამბობენ, რომ საგრძნობლად გაიზარდა ველოსიპედისტთა რიცხვიც. თუმცა დედაქალაქში არსებული ინფრასტრუქტურა მათ მოთხოვნებსა და დადგენილ სტანდარტებს ჯერ სრულად ვერ აკმაყოფილებს.